კარგი შეტევა ამასობაში გორელების არის შანსი დარტყმა და გადარჩნენ სტუმრები ბატაგუტუ შაურმა ვერ შეაკეტა იქ. Კარგი გამოვიდა ეს ჩაწოდება, მაგრამ ასთან აქედან დარტყმა უკვე შეიძლებოდა ცხადია, არ მოხერხდა უბრალოდ. Ტაბატაძე რა კარგი შანსი მიიღო 1-1-ზეა, მეკარესთან დარტყმა ძალიან ცუდი დარტყმა გამოვიდა. Ალე სანტოსი. Ნონდი ისევ სანტოსი. Are o ცუდი ჩანაფიქრი და ცუდი კომბინაცია, მაგრამ არ გამოვიდა. Და ბოლოთ აქ წარაფერი ძალიან ცუდია ეს რა პასია და ისიანი ოჩა. Გამოვიდა დროულად და გადაარჩინა თავისი გუნდი ძალიან ცუდი პასი გაკეთდა უკან. Და როჩას მორიგი, ბარათი იქნება აქ. Ეს უნდა იყოს წითელი ბარათი, იმიტომ რომ ალექსანდროს ჰქონდა უკვე გაფრთხილება მიღებული. ბურთი არაფერ შუაში აღარ არის, ისედაც ვარდნახისტია და პირდაპირ ჩაარტყა. ბოლნისი სიონი ძალიან კარგი შეტევა, გადაცემა დარტყმა და როგორ გადარჩა აქ გორის დილა. ჯერ შიტეიშვილი როგორ მარტივად მოატყუა, მერე სწორი პასი გააკეთა და დარტყმა, რომელსაც იგერიებს დემეტრე ბულისკერი. პირველი დარტყმა გორის დილას კარის ჩარჩოში წასული. შესანიშნავი გოლი გამოვიდა ამასობაში. შვენიერი გოლია. ეს უკვე საინტერესოა და აქტიურობა გახდება საჭირო მას პინძლების. უგრეხელიძე. კარგად გამოვიდა ყველაფერი ჩუკურას ჩაწოდება. უგრეხელიძის ძალიან კარგი დარტყმა მარცხენა ფეხით. დაასწრო ყველას და ჩაუშვა ბურთი ბულისკერიას კარში. მეკარეს შანსი არ ჰქონია. ძალიან მაგარი დარტყმა გამოვიდა. უდუშაური თუ იზამს რამეს რა კარგად მიიწევს წინ, პასიც გააკეთა. არის აქ შანსი, უკან ისევ პასი და 1-1 თანაბრდება ანგარიში მაკაცარიამ გაიტანა. ბოლნისი სიონის კარში ძალიან კარგი კომბინაცია გამოვიდა. როგორ იარა ჯერ უდუშაურმა, მერე გააკეთა პასი მარჯვნივ და უკან დაუბრუნდა ბურთი. აქედან თქოს დარტყმაც შეიძლებოდა უკვე, მაგრამ მაკაცარიამ თავისი პირველი გოლი გაიტანა გორის დილას მაისურით. ჩაწოდება საჯარიმოში გაგნიძის დარტყმა 2-1 ხდება ანგარიში. გორის დილა წინ გადის, შემოსული არ იყო გაიტანა, ხო ეს არის? რაჭი დრამე. გორის დილას შემადგენლობაში მესამე შეხვედრაში პირველი გოლი გაიტანა შემოსვლის თანავე. ძალიან ბედნიერია უკრაინელი, მართალიც არის, ცვლილებაც გამოიცნო, 10 კაციანმა დილამ მოახერხა მოგება, თან აგებდა, გაუშვა და მაინც დაატრიალა ეს თამაში. შანსი აქვს ლოკომოტივს და პასი იყო საჭირო შეყილაძე. დარტყმა და როგორ ვერ გაიტანა იაკობიძემ ამ ეპიზოდში. ადრე უნდა გაეკეთებინა შოთა შეყილაძის გადაცემა. ყველა ვარიანტში. დაცვის შეცდომა. აქ რომ წაექცია შეყილაძე იქნებოდა წითელი ბარათი და აი აქ უკვე პასი იყო საჭირო. აღარ იყო ესა გასაგებია რომ შეყილაძეს თვითონ უნდა გატანა, მაგრამ და მერე იაკობიძემაც ვერ გამოიყენა თავისი შანსი. შვენიერი პასი იაკობიძის გადაცემა და ას დაცვის შეცდომაზე შეიძლება კიდევ ერთხელ ყურადღების გამახვილება. დარტყმელიას ჩაწოდება, დარტყმა არეულობაა საჯარიმოში. რა? გადარჩა. როგორ გადარჩა კიდევ ერთხელ? აი კიდევ ერთი დარტყმა ოღონდ შორიდან და არაზუსტი. აი აქ ცუდი პასი და სამურკასოვი. ნახოთ რით დამთავრდება ეს მომენტი. არა. არა. კუთხურში თხოვს სამურკასოვი, კუთხური კი ბატონო, იქნება არა, დარტყმა გარიტა. დარცმელიას გადაცემა, შეცდომა, ალტუნაშვილი. ძალიან ალტუნაშვილი კარგად ჩაჭრა. ასიც კარგია. აკეთა, ნახოთ. თამაშგარი. თამაშგარია. ეს ბურთი არ იცვლება. ნახოთ ეს ეპიზოდი გაფრინდაშვილია საჯარიმოში, რბილი პასი დარტყმა 1-0 გაიტანა მაინც დინამო ბათუმმა. ტაიმის მიწურულს ირაკლი ბიძინაშვილი მორიგი გოლი. ძალიან მაგარი შენაძენია. ცენტრში კარგად გაიხსნა ბიძინაშვილი. რომელსაც ხელი ვერავინ შეუშალა და თევდორაძემაც მიუხედავად იმისა, რომ ბურთს ხელი მოარტყა, მისი მოგერიება ვერ მოახერხა. 1-0 ჩაწოდება საჯარიმო მოედანში, არ გამოვიდა კარიდან კუბატაძე და კუბატაძემ გადაარჩინა თავისი გუნდი. შვენიერი ეპიზოდი, სამურკასოვის ჩაწოდება იყო. თაური დარტყმა. აზაროვზე გადაცემა, აზაროვი მიიღო ბურთი საჯარიმოში, ირაკლი აზაროვი წრუმოძრაობა, პასი და გადარჩა ამ ეპიზოდში. როგორც ხედავთ,
Lokomotivi Elguja Lobjanidze Ajoba Andronikashvilma Purtit Darcha Mamuchashvili. Ai ახლა კარგი შედევა აქვს ბათუმელებს დარტყმამდე თუ მიიყვანენ საქმეს მიიყვანენ ანგარიში გახდა 2-0. 2-0 ორგურთიანი უპირატესობა დინამო ბათუმს. ამჯერად რადინმაში აგდო. ბობჯანიძე მითამაშა კარგად კორპუსით დაფარა ბურთი და პასის გაკეთება მოასწრო. რადინს გაუმართლა მერე. მოიგო ეს თამაში დინამო ბათუმმა მორიგი 3 ქულა მათთვის. Dartma, spiroli dartma, i-o carși, capanadze, stilul dat, elavel, tabeore, numeri, elavele, bi, cargi, pasia, bara, coelize, gai, storem, spurs, axe, izleba, cu dartma, capanadze, dartma, da, gadar, cea, cu ta, si storbedo. Capanadze, meure, gers, s-a dat, revedel, șehotra și golis, gata, da. Pavișici. Ah, da, carga, burti, zaria. Papunașul, smi, martule, bi, gata, eta, gata, seba, papunașul, șemotrial, da, zaria, carga, dart, gata, salnike, zi, adgil, zi, i-o, ah, șansi. Papunașulma și Aslula ies tartma, ai strumudrauba i-o dalian argi, ai tartma agari i-o ise tizlieri, capanadze marginea flangze, ak șansi ak, tu ave gada ceba gak, etos gak, etak ideț, mara coelizi șans o deba da, kuthuri, ari sak șansi tartma, i-o șeti da, kuthuri ak, ime da așort iat stilob da golis gata nas. Episodii ganme o rebit cu un secranebze, mistam, sajma nișani, șans o deba, შეიძლება დარტყმა დარტყმა და ნახეთ აქ რა არეულობა საბოლოოდ აქ არის მუხტა ეპიზოდი და გადარჩა ქუთაისის ტორპედო ნახოთ განმეორებით ეს ეპიზოდი რა შანსი ჰქონდათ აქ თელაველებს აპანაძე საჯარიმოში შედის დარტყა კიდეც აშორტია ახლა უკვე მარცხენა ფლანგიდან თელაველები და ამზიჩი თამაშობს ყურადღებით. მისცა ნიშანი აფციაურმა. აშორტიას გამორბენი დარტყმა და გადარჩა აქ ქუთაისის ტორპედო. შესანიშნავი დარტყმა იყო, ძალიან კარგად დარტყა აქ აშორტიამ, გადაატარა ბურთი ცოცხალ კედელს და სულ ცოტა დააყდა მას ანგარიშის გახსნამდე. ერთ-ერთი ყველაზე მწვავე ეპიზოდი ჩვენი შეხვედრისა. ბავიშიჩი თელაველების შეტევაზე კარგად წაიღო ბურთი პავიშიჩმა, აშორტია მარცხნივ ჯიქია. შეიძლებოდა უკვე ჩაწოდება ჯიქია ახლა აწვის და ჰამზიჩი თამაშობს დიდებულად ამ ეპიზოდში კაპანაძის დარტყმა. აქ მარაქველიძე აქტიურობს, პაპუნაშულმა ითამაშა დაცვაში ძალიან კარგად და გამოიტანა ბურთი. ანთარიამ ჩააწოდა კვლავ არველაძემ გამოიტანა. აქ ახვლედიანი ითამაშებს. ავარაუდოთ ბურთზე და ნახოთ ეს კონტრშეტევა არ არიან ცოტანი. ქუთაისელები კარგი პასია. ცინცაძე მარცხენა ფლანგზე, ვაჩიბერაძე ეხმარება მარცხნიდან. პაპუნაშვილია იქვე ჩაწოდება საჯარიმოში და გაატარა ბურთი ჯიქიამ. ჩაწოდება საჯარიმოში. მახარობლიძის დარტყმა არაზუსტია. ძალიან სახიფათო იყო ეს ეპიზოდი. მე 80 წუთზე კარგი შანსი მიიღო თელავმა. ჩაწოდება საჯარიმოში დარტყმა და შესანიშნავ თამაშობს დინო ჰამზიჩი. გადაარჩინა მან ქუთაისის ტორპედო. ძალიან ახლოს იყვნენ თელაველები გოლის გატანასთან. მახარობლიძე ცდილობდა აქ ანგარიშის გახსნას კოჩლაძის ჩაწოდების შემდეგ. ძალიან აქტიურად შემოვიდა ბიძინა მახარობლიძე. კარგი პასი ახლედიან ის დარტყმა. სანიკიძე მითამაშა დიდებულად ამ ეპიზოდში, რა დარტყმა შემოგთავაზა ახვლედიანმა და რა მოგერიება სანიკიძემ. ჩაწოდება საჯარიმოში. გამოიტანეს ქუთაისელმა მოთამაშეებმა ბურთი, ნადარაიამ გააკეთა ეს აუტი. თელაველებიც დასარაკლებენ. დაასრულა, დაასრულა ალეგო აფციაურმა ჩვენი შეხვედრა. საბოლოო ანგარიში დაფიქსირდა 0-0 მეხუთე ტურის გადადებული შეხვედრა კრისტალ ბეთ ეროვნულ ლიგაში. Thank you.
Antilevski Burtan, ținătorul sa colegă de autori, a spus Sajari Mashi, a spus Sahipa Tot Benio, care este în verga, a spus Otogoșa, a spus Datova, care a spus Itana Muștit, a spus Mergat Mordul, Tumca ucam ce le bim ușa obem blocire baze Cargad. Ce le ușuili, ise u centru și șe moțe uli plangis, ce le mi, reps Georgi, am epizod ce burți. Da, pali cam ce le gata ce mă baze Steba burti. Stumarta care și arcios. Ce le ușuili, agur guinev, da, da, baze, am epizod tumca ușe de gol. Sahi patua, da, dar mațui hile, tumca. Tauganțelul tamă și aki prieto! Argi, o tavidam bolom de acest episod, ai nahaut moment zgan me orebit. Taugan cerul, tamași rogor, sunt soile bisa se vei mecari. Standardul, șansi, ceat o debat, art magoli! Ați hoda akin za saburtalom, bakar kardava marah, nișna gata nili goli din amut filisis. Carși, standardul, akileusis kusli, ideu da, ideu, iseu da, iseu din amut filisis, static idan, taus, ususuradicaus. O, axahi pato momenti da camera smarte, da gata na ramdena da tuher huli traiectoria arunda cono da burt. Mekwa bishwili, cine buli diagonali da sa ubraod, nika malis burte, camera romosats. Alba dinamo tbilisi stui scholaze sahi pato momenti shake, not the one just check fresh. Concentrația, caris kempir da per tumca, argat musha obem tsulebi, gagzel da ieri și lomina de gastore buli au start ma da garedan. Acum tabam mecua bishuili sa iei sacma o tsahi pato da triale bada Irakli Siharulidze. Zega mutstili, taudam smeli, nu dar iașuili, guine elicine am de gerti erce, camera ucam pasi papa, vas carga tsai metoda cu cergero, bica burtalos zone bigada ketilia, ia ahla titkos, ravas gasa rebia napa, unii harabazi și ato de batart hmada, tamate bidroși. Tamate bidroși gata na brada agat gina status quo Dinamo Tbilisma. Etropoda, etropoda, șetevas rom, Mainz, Mainz, ipava momenti. Ai seti momenti spilis, da, budava, nu se ce uzvia, ai seti golis gata na. Tasul da tamași da, kai hoez gunte pe macule, bi s-a burtalo pacto privat, mteli tamași da nolba și igeb da maci, tumca. Georgi Gabedavas golis halobit, agat ginat ona staroba Dinamo Tbilisma 90 plus mesame tsutse. O, Aktueralo kargi chakdeba, erti shekhebit, shemdeg morigi chakdeba. Do, gaixsna angarishi. Ar aris es shemtkhveviti midioda amis kenenela, tsqaltoba samgulad bager demurchikhladzem gaitana emotsiura da tsagrishna goli. Șeni rad gata mașe buli combinația, romelis da aici, Jefferson Geraldo Zepecturi. Pasit. Da, hudgan me urebit. Cer teuzadzem da ugdo, merga, ola teuzadzes, da, sore de suca nascneli, gata. Sa colega da ce mi s-a autorit. Cauta rad zis, tamaș rad ce e Ai un hudgan me urebit, am rea cursitat. Toali ga, ola manu bravo, furts. Marjuna Plangida, Hositașvili. Capitanii, Gagrelta, Pasiga, eta Gaexna, mere gundas, magram, argamovita, peris, amagero, dartma, ședga, piroeli, dartma, Gagrelta, așa, slovit, cu tursit, hoven, da, da, ma opila, ghideț, mati apelația. Deci, o basea, dartma, irda, pirka, arșișem, de cuhia, nidzez, burti, morigi, dartma, da, cautara, zei, gerieps, argat gamo, ureba, zalian, gergerovit. Kibatono. Șeni rad dar tcha, magram asa gebi burti iqo da moigeria kidevats. Morigi chagdeba, kvirkvelia, kargi meore sartulze, magram gzeldeba mainz tsqaltoba samguralzie, shi ak jarima unda iqos tsesit. Levon Kurdadze ar gveda tamash tsesit. Shemdeg arbitris sastvenis mere gagzela urtabzola metokestan da es qviteli khom ar unda iqos. Telos shoris ra moxteba. Esets ertgvari aks khuliani matshia isebe rogorts dghevandeli shekhvedra. Da, 11 metriani. Araprîdan, araprîdan episodis sahi pato momentis shekhnas. Akherkheben gagrelebi.
Irkuia gadatana Sajarimoshi egreve to inagam autogoli unache dak magari mogerie ba kvilitaja shesrulebit ai unachodes Irkuias pasi da sudat moichra padargatsishvis purti unachet romelis chaqris shemdeg moipova planguralma dartqna unachet shemdeg shetsvlaze shemosuli Nicolas Calandareșvili. Da, pe evra duke te sadat șeid zlebo, da, da, rinișno sa uțile vlad, ramhila, si uțe și da, to vis marto, gagris, gagras pseulebma. Am taurib spa curninu, am atci, erti, erti, tadzabuli maciuna hezalie.